საქართველოს რესპუბლიკური პარტია 35 წლისაა. იუბილეასთან დაკავშირებით პარტიის წევრებმა სასტუმრო შერატონ მეტეხი პალასში საზეიმო მიღება გამართეს. ღონისძიება პარტიის ლიბერალ ინტერნაციონალში გაწევრიანებასაც მიეძღვნა. იუბილეს პარტიის წევრები და მიწვეული სტუმრები დაესწრნენ. მათ შორის იყო პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი, მან პარტიის წევრებს საზეიმო სიტყვით მიმართა. Are working in this party, party. ვამაყობთ იმითი, რომ რესპუბლიკურ პარტიაში, პარტიის შიგნით არის დამკვიდრებული პირველ რიგში დემოკრატია. ჩვენთან პარტიის ხელმძღვანელები იცვლებიან, მეც შევიცვლები ალბათ რამოდენიმე თვეში, მაგრამ გავაგრძელებ ჩემს პოლიტიკურ საქმიანობას, ცხადია პარტიის შიგნით. გულოცავ ყველას, პარტიის წევრებს, მხარდამჭერებს და ყველა პოლიტიკურ პარტიას უსურვებ წარმატებას. ეს არის უძველესი პარტია საქართველოს ახალ ისტორიაში, ყველაზე დიდხნიანი. დღეს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა აქვს ამ პარტიას, მნიშვნელოვანი პოსტები უკავიათ ამ პარტიის წევრებს, როგორც საკანონმდებლო, ასევე აღმასრულებელ ხელისუფლებაში და ვფიქრობ, რომ ისინი როგორც ჩვევიათ, ისე პასუხისმგებლობით და კვალიფიციურობით იმსახურებენ თავიანთი საქართველოს საკეთილდღეოდ. მე რესპუბლიკური პარტიის წევრი ვარ, იმიტომ რომ ჩემი ღირებულებების და ჩემი ხედვების პარტია არის ეს პარტია და გულოცავ პარტიას, გულოცავ საქართველოს, ასეთი პარტია ყავს, ასეთი კაფეოდ გამოკვეთილი პროდასავლური, დასავლეთ ღირებულებებზე დაფუძნებული საპარლამენტო ტიპის პარტია და ვიდრე რესპუბლიკურ პარტიაზე საქართველოს იქნება მოთხოვნილება, საქართველოს ყოც იქნება.